მოგესალმებით, მე ვარ სტაირექსი და გადავწყვიტე რომ აი ტანკი X-ი მეთამაშა და გადამეღო ქართულად. ეს პირველი ქართული ვიდეოა ჩემი. რა ვიცი, აი ქართულს არავის არ ეთო ეს ტანკი X-ის gameplay და არც ვლაპარაკი ამაზე და გადავწყვიტე რომ მე დამიდო. Ну, ничего ხედავთ ახლა მე მაქვს 100 პი ჰამერი. აი ძალიან კარგი გრაფიკა აქვს, ყველაფერი ძალიან კარგად დამუშავებული. აი გასროლისასაც კი ხედავთ უკან რო واردება ეს გასროლი ვაზნა უკვე. ნარების აღებაც ისე ალბათ უკვე ნახე ექნება თუ ვიდეო ბლოგებიდან როგორია. Ну, ჩვენ გადავიდეთ ახლა 100-ზე. 100-ი არის უსტრაფი, უფრო თორა დინამიკურიც კი გახდა, აი ნარსავილებთ ახლა. ასე იშლება და შემდეგ ეს ნიშანი რჩება რომ აქ واردება მაგალითად რეპე არის და დედეშკა და კიდე ფარი და ყველაფერზე ასე რჩება. გასროლის ორთქლი ბოლიც კი რჩება გასროლის შემდეგ. და ოღონ ცოტა რაც ამ თუ არის ეს ფიზიკა რა თვითონ ტანკების, იმიტომ რომ აი ძალიან დიდი სიმაღლე რო გადმოხდე, აი ძალიან დიდი ალბათობა რომ რამე სალტოს გააკეთებ ან რამე, იმიტომ რომ ბირატომღაც ცოტა გრავიტაცია სხვანაირია და ძალიან იგრძნობა და მიჩვევა უნდა, მაგრამ არ აუშავს ამასაც მიჩვევით. მაგრამ ისე სიმართლე გითხრათ, ეს საბოლოო ვერსია არ არის იმის რაც იქნება. ყოველ კვირაში აპდეიტები გამოდის, ახალი რაღაცები ემატება. ეხა მაგალითად მეგობრების ის ფუნქცია დაემატა, რომ მეგობრები დაემატო. აი აქ ნიტროს რო ვიღებთ, უკან ეს ორი რაღაც გვიჩდება, რომ შეგვანტყობს, რომ სისტრაფე გვაქვს. ისე აღარ იქნება, აი მაგალითად თავზე ვახატე, აი რამინარი რო აქ ჩართული, უნდა დაინახო და ისე უნდა მივეჩიოთ ასე გაგებას თუ რანარია. და ეს ხა მოდი გამოვიდეთ და დავაყენოთ რომ ის ხაი არა. აი ჩვენი ბრძოლებიც ჩაიტვირთა. ეხლა გადავალთ უკან. მაპის სახელსაც წაწერია, ბევრი ხალხი არაა შემოსული რატომ ასე. ვინმესთან ერთად კი ვითამაშებდით და მაგასაც გადავიღებდით. აი აქ მეგობრების დამატების ფუნქციაც არის. სპექტატორი სპექტეიტით შეგვეძლო ან სპექტატორი შეფრენე, მაგრამ ეხლა რატომღაც აღარა. გადავიდით გარაში. გადავედით ჩვენ გარაშიც, აი ესეთი გარაჟი და ბძოლების ჩავნათვალე. გადავედით იარაღებში. რა ვიცი რა დავაყენოთ, მოდი დავაყენოთ რელსა დავაყენოთ. აი ცოტა ხანი ლოუდინგი ჭირდება თანამ სანამ დააყენებს პირველად ჩაიტვირთება ეს ყველაფერი. თქვენცაც ასე იქნება, როცა გახსნილ ტესტინგზე შემოხვალთ. Ну ჯერეს დაკეტილი ბეტაა და არ მგონია რომ ბევრ ხალხს ქონდეს კოდი, მაგრამ ვისაც კი იქნება, რავი, საღამოობით შემოვიდეთ ხოლმე ბრძოლებში გნახავთ მე შემოვალ. სანამ ჩვენი რელსა დააყენდება, მანამდე გადავიდეთ და დავაყენოთ. აი დააყენდა რელსა. დავაყენოთ 18 ტანკი სხვა. მოდი ჰორნეტი ავიღოთ. გადავალთ უკან და ეხა შევალთ ტანკებში. აი აგერ ჩვენი ვიკინგი, ტიტანი, ჰორნეტი, ჰორნეტი ავიღოთ. რა ვიცი, სხვა ტანკი ხო არ ავიღოთ რამე. არა, ეს ჰორნეტი ჯობია ყველას. ავიღოთ, ჯერ ხრ გამოცოთ როგორია. დააჭერთ დაყენებას, შემდეგ გადავალთ ფერებში, მოდი პროდიქტი ავიღოთ. და ახლა შევიდეთ სადმე ბრძოლაში და დავტესტოთ როგორია ხრ და პროდიგარა ფერია. აი აქ ნარებიც აქ ნარებში შემეწნაი რომ გადაცვლი. აი ეს მოაცები ნარების, ალბათ მაგის გაძლევა შეიძლება, მე არ ვიცი. რომ გადაცვლი გაჩვენებს თუ აი როგორ დაგედება ეს ნარი, მაგალითად რომ განარო დედეშკალა ან ფარი და რა გექნება. ამით გავაკეთოთ ხა ეს. აი დაგხილა მიმანაც რეპი არ კიტმა. და მოდი ახლა დედეშკა დავიდოთ. აი ასე არის დედეშკის ეფექტი. ეხა და რა ვიცი ნიტრო, აი უკან რაღაც ორი სამოდის, ეხა როგორ თქვი და მინაზე არ არის მგონი. თუ არის. არა, ეს პროსტა ნიტრო იკეთებოდა. აბა შევიდეთ ახლა სამნე ბძოლაში უკვე. გამოვედით უკან. რიო დომა შევარდეთ ალბათ ხო? აა შევიდეთ რიოში. შევედით აბა ხა რიოში და ორესპაუნდებით. კიდე ეს მეყოს აი ორესპაუნდება, აი ნაწილ-ნაწილ ესპაუნდება რაღაცნაირად ძალიან კარგად ჩანს აი. აი ხლა დავალთ ხა ნიტრო. ავიდით მაღლა. არა, აი აქ რაღაცები შეცვლილია უკვე. მოიცა და გადავხდეთ. კიდე პილაჟზეც გავიდეთ რა ხდება.
აი ისე გრავიტაციის იგრძნობა მაინც. წეგანაც ვახსენე უკვე. ერთი მომენტი აი კილზონებია ჩარტი ისე დადგმული ისე. ანუ არ იყო წინა აპდეიტში. რაღაც ცოტა აი მეჩვენება რომ ძალიან დრიფტავს ეს ორნეტი და რა ვიცი, იმაზე უფრო მეტია ვიდრე იქ ხო, აი ნაკვალევიც ეთყობა აქ. ზედაპირზე, ანუ ქიშიან ზედაპირზე სიარულის, აი გრაფეთქებული ტანკი, ადრე ტიტანი ჟიგარო იყო ხოლმე, მოღრეცილი ლულიანი, ეხა ის არის. ვასპი. მოიცავ ხ გავიდეთ აქიდან. აი გასასვლელის გრაფიტები, ადრე კონკურსიც იყო ამაზე, ანუ ტანკი X-ში თქვენი გრაფიტი იქნება რიოს კედელზეო, ვისაც გინდა თო და მოგებულის ისა აი აქ არის. ამაღლებულ ადგილზე, რა ვიცით რო ეს ქონახეთ რა ვიცი. აი აქ ეს ქვების ტექსტურაც შეცვლილია უკეთ ჩანს. სულ არ დაეთყო? ვა, მგონი არ დაეთყო. ეს ბაგია თუ რა? ხო რა ბაგია ალბათ, თავის გავაგრძელოთ გზა. აი აქ არის მთელი ქალაქი იქითკენ, რა ვიცი, დიდი შენობები ახ სპექტატორს რო შემეძლო შემოსვლა, შემოვიდოდი და განახევით. ანუ ქანდაკება რო არის იქა რიოსტიკა, მთაზეც იქაც მი შეიძლება მისვლა. ნუ რა ვიცი, პარკური შეიძლება აქ ძალიან კარგი, ეს რემპია საერთოდ ისევ არის აქ. და რა ვიცი, გამოვიდეთ ხა და რამე სხვა დავაყენოთ მე. ეხა ვარ გარაში, დავაყენე ტიტანი ჟიგა. ფერი არ შემიცვლია ისევ. შევედით აბაკო. აი ერთი კაცი ყოფილა შემოსული, 300 კაცთან ერთი კაცი ამარტო საღოლ. შემოვედით ბრძოლაში, თქვა ჩავიტვირთეთ. და დავრესპაუნდებით ხა. ცოტა დრო უნდა დავრესპაუნდით. გადავხდეთ. ეს ამ ნიტროსაც ავიღებ და გამოვცადოთ ხა როგორია ტიტანი ჟიგა. ну жигас гастрола ай ძალიან მაგრა არის გაკეთებული ყველაფერი. აი ახლა გავისურვებ და ნახავთ. აი ამოვედით და აი ვისურვებ, აი ძალიან კარგი ხარის გაკეთეთ, ხაი ძალიან მაგარი ყველაფერი. გასროლისაც მე რო ხრება, აი სახზე რო ისაქნა, აი ცოტა გაშავებულსაც კი ტოვებს, ანუ სახთა ეთყობა რო აქ ჟიგამ ისაქნა და ნალფაერ გვიძვა და დაწვის ეფექტი და ყველაფერი. რაც შეიძლება ტიტანს, აი ტიტანს და დიქტატორს, როგორც მოგხსენებათ, თუ არიცით ხა ტიტანს და დიქტატორს ადგილები შეუცვალეს. ანუ აძე დიქტატორი თუ ითვლებოდა საშუალო ტანკად, ეხლა ითვლება მძიმე ტანკად და ტიტანი ეხლა ითვლება პატარა საშუალო ტანკად. და აი რაღაც რატომღაც მე აი არ მომწონს ეს, აი დიქტატორი უფრო кайყო, აი გოლდების აღება და რაღაც, მაგრამ ეხლა გოლდებს ვერ აიღებ რა, უფრო ნაკლები დაიწყებს მაგებით აღებას, იმიტომ რომ მძიმეა და უფრო განელებულია. იმათან ტიტანთან შედარებით და ტიტანი კიდე რაღაც ძალიან სტრაფი მეჩვენება, ეს კარგიცაა ტიტანისთვის და არმორიც საკმაოდ კარგი აქვს, ანუ ხალხი იყო გამოუცადი აქ ბრძოლაში და ძალიან კარგადაც გამოიჩინა თავი. ნუ აბა ეხა გავიდეთ აპდეიტიკაც ავიღოთ, გავიდეთ და ნახოთ რამე სხვა იარაგი დავაყენოთ. არა შევარდეთ ეხა ჩვენ ტიტანი გასხედავთ, გადავაყენებ მოდი ტვინსი კიდე დავაყენოთ. მაგრამ ეს სალაპარაკო არის კიდე ეს ვიკინგზე. დავა გადავთვალოთ ვიკინგზე. ვერ ეკვიპ ყოველთვის. ეხა გადავალთ უკან. დერკან დოლებში. გათოს. შევდით ისევ სადმე ცარიელ დმუში. რიო დემო და დავა დავრესპაუნდით ეხა. გავჩდებით ისევ. აი გავჩით. აი ესეთია ვიკინგი. ტვინსი ასე გამოიყურება. ну сролის ეფექტი კიდე აქ აი ახლა გავიზრდით აი ასეთი სროლა აქ აი გასროლის შემდეგ აი თვითო ისე შექმნი შედის ეს უკან ვაზნებს ყრის ყოველი გასროლის შემდეგ ну და რა ვიცი ორი ლულა რა ისე თქო ლურჯი პატარა იმეებს ვაზნებს ყრის აი მოხვედრის ეფექტიც სხვანაირია აი რო გაარტყო იქრჩება ასე იშლება სავით თქვია ნეტა ამ რაღაცაში ვასპი აა ვასპი გაიტევა ალბათ ხო აქ ანუ ჩავარდნათ შეიძლება? ну რა ვიცი სერვერში მერე გამოვცადოთ. ეხა გავაგრძელოთ გზა. ვიკინგი აი უფრო გავს ტიტანს დაემგვანა ძალიან. აი მარა სისტრაფით გონი სისტრაფითაც ტიტანი ჯობია, მარა არ ვიცი აი ძალიან შეიცვალეს. უბრალოდ ვიკინგი კი არა ტიტანი დაემგვანა ვიკინგს, იმიტომ რომ ხო შეცვალეს და უფრო მგონი აი შეხედულებად შეუცვალეს და თვითონ როგორი არის ტანკი. ну კიდე რა შემიძლია გითხრათ, ვიკინგი ისევ ისეთი ძლიერია. ეხლა გადავიდეთ შემდეგ კომბინაციაზე. გადმოვედით ჩვენ უკვე ჩვენს ბრძოლების სიაში, ისევ ცარიელი ბრძოლები არავინ არ არის, ეს ერთი კაცი ამაზე 94 არავინ არ არის. რა ვიცი აბა, კიდე კონგური და სენბოქსი და საილენტში ვიყავით. კონგურში და პესოჩში საჩი ეს ქიმერა შევთავაზე.
ცოტა ხანში ჯერა დავაყენოთ თავისი ფრიზი დიქტატორი. სადაც როგორია? დიქტატორთან უკვე ხო ძიმეა, ეს ნახოთ. როგორ გამოიჩენს თავს? გადავიდეთ ხერხთოლებში. ნახეთ უკვე რაღაც ორის გამო საბოლქავი აქვს ხო, ხო? ორი ჩარ გამოყფილი. გადმოვედით ისე ბრძოლებში, უბრალოდ ერთი მეორე. დავა ჩარიელი ისევე რიო დმ და შევდივართ. ჩავიტვირთებით ახლა. აი რესპაუნდების ჩვენი დიქტატორი ფრიზით. სხვა ჩერთოთ რესპაუნდებს ეს მაღლა მიფრინავს ხოლმე შუა მაპიდან და მერე ჩდება. ნუ სისტრაფე, სისტრაფე რატომაც იგივე იგრძნობა, მაგრამ აი სიძლიერე იგრძნობა ნახდათ. გავისროლოთ ფრიზით როგორია. აი ესე ისრის ძალიან კარგად დამუშავებული კიდევ ერთხელ ვიტყვი, აი კედელს რო ხდება სხვათა შორის ის უნდა მეთქვა, აი ირეკლავს ავით ასე რო მოხდება მეორე მხარეს, აი რიკოშეტის ავით მიდის ეს ფრიზი, მაგრამ მაინტერესებს აკლებს თუ არა დამაგს. ყველა იმიდან ისვლიდა, აი ამ ტრუბიდან ის კი ისვლიდავს, აი კიდეში გავიღოთ, აი ეს წითელი რაღაცები უკიდან გამოდის, ნიტრო ძალიან მაგრა გამოიყურება ფარის ხონარე თონარაზე. ნუ რავი, რა შემიძლია კიდე გითხრათ რავი ფრიზზე? უკან უტრიალებს ეს ისა ფრიზის ისა ტანკი ონლაინ შესნავი დახატული იყო და არც ამ სამს არც ამ მოსათრი არ ქონდა მაინც აუტრიალებდა ნახატი ხო უბრალოდ. ხა რამე სხვა დავაყენოთ და რავი ცოტა სხვა ამბების დავტესტოთ ეს რიო უკვე ალბათ თქვენს მოგეწყინათ ეს მომეწყინა. დავი გავიდეთ თვითონიდან. მოიც ხა გადავიდეთ გარაში, დავაყენოთ რა დავაყენოთ ერთი სმოკი არ დავიტესტია და რავი კაინძიმე მამონტი ავიღოთ ერთი. და რავი მამონტის მოკით შევარდეთ სადმე სენდბოქსში. სენდბოქსაც ნახავთ როგორია, იქ ცოტა რაღაცეები შეცვლიც არ იმასაც განახებთ. აი ეს ჩვენი მამონტის მოკი დაგვიყენდა, სმოკს თავზე რაღაც პატარა ის უტრიალებს, იქ ტანკებს მიხატული არის, აი M1 სმოკს თუ დააკვირდებით ასეთ პატარა რაღაც. და ეს აქ ამოწეულია და ის დედეშკის დროს წითდება. ალო ნახოთ ერთი სენდბოქსი, აი ეგერ არის უკვე და მოიც ხა აქ შევიდეთ. Play. დავაყენე ჩემი მამონტის მოკი. ეხა დავრესპაუნდებით და ნახავთ ჩვენ სენდბოქსის მაპს როგორი არის. აი დავრესპაუნდით. აი მამონტი გრძნობა, აი მაგარი სიძლიერე, მაგრამ ცოტა ნელი არის, მაგრამ აი ნიტროზე, აი ნიტროზე ძალიან სტრაფად იმიდგავს ხოლმე, აი მაგრამი აქ და აი აქ ერთი რაღაც კედელი დამატებია კიდე, აი მარცხნივე გარდა მინახავს. აი სმოკის გასვლის შემდეგ აი სადაც გაის შავი ბოლსტოებს ხოლმე, აი გრომი როგორც იყო ხოლმე ტანკი ონლაინში. და აი ალბათ ძალიან გამოსადეგი იქნება, ანუ რო გაარტყავთ რო კარგად რო ვერ დაგინახავს და მასეთ მომენტში თავის სახელს გაამართლებს სმოკი რო ქვია თან. აი ნიტროზე ხედავთ როგორი სტრაფიცაა. აი გავისერთ კიდე ერთხელ აპდეით. ავიდეთ ხა აქ მაღლა ჩვენ. აი ეს კედელი, მაგრამ შეიძლება რა ვიცი, ბევრი ხრის მოთამაშეებს მოეწროთ, შეიძლება არ მოეწროთ რა ვიცი. მაინც სენდბოქსეთი მაპი არის, რომ რა ვიცი, შეცვლა არ არის, მაგრამ მგონი არ გამართლებული იყოს. Ну мамутис მოგიცავა გამიხილეთ, ნახეთ როგორია სისტრაფეს ძლიერე. მე ყოველას გემშთობებით, მოიწონეთ ვიდეო, გამომიწერეთ არხი და შემდეგ ვიდეოში ნახავთ.